ნავთობის 630 მილიონიანი მშენებლობა სვანეთის მთებში დღეს ნენსკრას ჰიდროელექტროსადგურის საძირკველში სიმბოლური კაფსულა ჩაიდო. თავისი მასშტაბით ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე გრანდიოზული პროექტი ენგურ ჰესის შემდეგ, რომელსაც მთელი საბჭოთა კავშირი აშენებდა, საქართველოში ასეთი სიმძლავრის ჰესი არ აგებულა. ნენსკრას მშენებლობაზე ერთდროულად 1200 ადამიანი იმუშავებს. ისტორიული მშენებლობა 2017 წლისთვის დასრულდება და საქართველოს ენერგოსისტემას დამატებით 200 მეგავატ ელექტროენერგიას მიაწვდის შიდა ბაზართან ერთად ენერგიის ნაწილი ექსპორტზე გავა. წლის ბოლომდე ქვეყანაში კიდევ 10 ახალი ჰესის მშენებლობა დაიწყება და მათგან ყველაზე მასშტაბური ნამახვანი იქნება. ამ კაფსულის ჩაშვებით ისტორიული მშენებლობა დაიწყო. საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ პირველად ქვეყანაში ყველაზე მასშტაბური ჰიდროელექტროსადგური მდინარე ნენსკრაზე სვანეთში აშენდება. პრეზიდენტთან ერთად სამუშაოებში მონაწილეობა დღეს ადგილობრივმა ახალგაზრდებმაც მიიღეს. ეს აუცილებლად იქნება ყველაზე წარმატებული ჰესი, ხო? ეს აქ არის, აბა როგორ? როგორ ხარ? მადლობა. ბატონო პრეზიდენტო. გილოცავ დღევანდელ დღეს მთელ საქართველოს, მთელ მსოფლიოს ჩვენ გენაცვალე. ჩვენი პრეზიდენტობა ოქროს სახელით ეწერება სვანეთის ისტორიაში. აი ამასაც კი ძალიან უყვარხარ დაწუნებული. სიმაგრე მისცემოდეს ამ ჩვენს უძვის ღმერთმა გაუმარჯოს, ღმერთმა. თავები გავშვებ. ააშენოს ასეთი ამის ამშენებელის ოჯახი ააშენოს ღმერთმა. და დამალაცოს ჩვენი პრეზიდენტი მისი კეთილი ოჯახითა და მისი პატარა საქართველოს. ისტორიული ჰესის სამუშაოებზე მესტიაში ქართულ მხარესთან ერთად ჩინური კომპანია ჩაერთვება. პროექტში 630 მილიონიანი ინვესტიცია ჩაიდება. ნენსკრა თავისი მასშტაბით ყველაზე დიდი ჰესი იქნება, რომელიც ქვეყანაში ენგურ ჰესის შემდეგ აშენდება. ენგურ ჰესის მშენებლობაზე კი მთელი საბჭოთა კავშირი იყო მობილიზებული. ნენსკრის პროექტის დეტალები დღეს ადგილობრივებს მიხეილ სააკაშვილმა გააცნო. ხშირად გავიგონებთ ტელევიზორში, რომ გრანდიოზული ღონისძიება გაიმართა, ისტორიული მშენებლობა დაიწყო. ძალიან ხშირად არის ჩვეულებრივი ღონისძიებები და არის ჩვეულებრივი მშენებლობები. ეს არის გრანდიოზული მოვლენა მართლაც და ეს არის ისტორიული მშენებლობის დასაწყისი აქ სვანეთში და მთლიანად საქართველოში. ენგურ ჰესის შემდეგ საქართველოს ტერიტორიაზე არასოდეს არ აშენებულა ამ სიმძლავრის ჰესი. დამოუკიდებელ საქართველოში ამ სიმძლავრის ჰესზე ოცნებაც კი წარმოუდგენელი იყო სულ რაღაც 4-5 წლის წინ. ჩვენ მართლაც ძალიან დიდი მოვლენის წინაშე ვართ, იმიტომ რომ ჩვენ უცხოელ პარტნიორებთან ერთად, ჩინურ პარტნიორებთან ერთად, მაგრამ იმ პირობებში, როცა 90% აქ იქნება დასაქმებული ქართველი ხალხი, საქართველოს მოქალაქეები, და ეს არის ჩემთვის ძალიან პრინციპული საკითხი. ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ ახალი ტექნოლოგიები, ჩვენ უნდა დავეუფლოთ, ჩვენ უნდა შევძლოთ ახალი უფრო ეფექტური მშენებლობები. აქ 5 წელიწადში იდგება ყველაზე დიდი ჰიდროელექტროსადგური, რომელიც აშენებულა როდესმე ენგურის შემდეგ, 200 მეგავატიანი, ხოლო აქედან ასევე 5 წელიწადში ჩვენ გადავალთ იმაზე, რომ საქართველოში გაორმაგდება ჰიდროენერგეტიკის სიმძლავრე, უფრო სწორედ ორჯერ და მეტჯერ გაიზრდება. დღეს გვაქვს 1800, დღეს გვაქვს 1800 მეგავატი, დაგვემატება 2300 მეგავატი. მაგრამ აქ ხდება ორი მდინარის პრაქტიკულად სხვაგან გადასროლა, გვირაბით გადასროლა მეორე მიმართულებით. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ნენსკრას. აქ შენდება დიდი კაშხალი. 1000 ადგილობრივი მოსახლე დასაქმდება, ესე იგი აქ პრაქტიკულად ვისაც შეუძლია მუშაობა, მათ შორის უმუშევრობაზე ლაპარაკი ამ ხეობებში ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს. მაგრამ მთავარი ესეც არ არის, ეს მნიშვნელოვანია ძალიან. მთავარია რომ მერე ამის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია ამუშავებს დანარჩენ საქართველოს წარმოებას, დანარჩენ საქართველოს ბიზნესს, დანარჩენ საქართველოს ეკონომიკას. იმიტომ რომ და მთავარი ეს არის პირველი ჰესი, რომელიც ამუშავებს ჩვენ ენერგეტიკას ზამთარში. ენერგეტიკა ეს არის ხერხემალი საქართველოს წარმატების და დამოუკიდებლობის. ჩვენ რო დღეს ისევ ჩამოკიდებული ვიყოთ, როგორც 2005 წელს, ერთ დღეს აი ესე რო გაგვითიშეს, ყველა გაზსადენი, ყველა ელექტროსადენი და ჩაგვაბნელეს. ჩვენ რო დღეს კიდე იმაზე ვიყოთ ჩამოკიდებული, შეგვალოდ ხელი დაგვექნია ესე საქართველოს დამოუკიდებლობისთვის. საქართველოს აქვს ერთ-ერთი ყველაზე საიმედო გაზის მომარაგება მსოფლიოში და საქართველოს აქვს საკუთარი ჰიდროენერგეტიკა. ესე იგი სუფთა, ეფექტური. დამოუკიდებელი ენერგიის წყარო. მე ახლა დიდი სიამოვნებით მოვაწერ ხელს დოკუმენტს მშენებლობის დაწყების. ეხლა აგუგუნდება აქ ბულდოზერები, ტრაქტორები, თავ უკვე ნაწილი უკვე მოიჭრა. შევესევით თემს და კიდე მოვჭრით თემს, არ შეგეშლით, სილამაზეს არაფერი არ დააკლდება, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან გვიყვარს აქაურობა. მე ძალიან მიყვარს სვანეთი, სვანეთი არის უმდიდრესი მხარე საქართველოში, რამხელა რესურსები აქვს. და პირველი მთავარი რესურსი სვანეთში არის ხალხი. მასშტაბურ პროექტში ძირითადად ადგილობრივები ჩაერთვებიან. ჩინური კომპანია სინჰიდრო ვალდებულებას იღებს, რომ სამშენებლო სამუშაოებზე სწორედ სვანეთის და ახლო მიმდებარე რეგიონების წარმომადგენლები დასაქმდებიან. უკვე ცნობილია, რომ ჰესის აშენებისას 1200 სამუშაო ადგილი შეიქმნება. ადგილობრივები მიიჩნევენ, რომ ეს მაღალმთიან ზონაში მიგრაციის პროცესს შეაჩერებს. სადაც ჩვენი ფეხი შეიდგა, ყველგან აყვავდა. არ ის ჯერა რომ ჭუბერში ხალხს დაგვეშველება ჭუბერთან. 1980 წელს 790 ოჯახი იყო ჭუბერში. ეხლა 360 ოჯახი, 370 ოჯახია მარტო დარჩენილი. მიგრაცია. ეხლა არ გვეშველება ალბათ. 1000 კაცი გვინდა თანამშრომელი მარტო ამის შენობა. ნუ ეხლა მერე ესე იგი ჩვენ შემდეგი ეტაპი როგორც კი მესტია და თეცუნდი მორჩება, შემდეგი კურორტი სათხილამურო უნდა ჭუბერში გაკეთდეს ასევე სამი. ასე რომ ჩვენ ბევრად მეტი ხალხი დაგვჭირდება ჭუბერში. და ამ ჭუბერს გეგმები იმედი გვაქვს, დიდი მადლობა. ხალხის თავისუფლება რო არის, უფლებები რო არის, ერთი ხმა მარტო ამის გულისთვის გეკუთვნის თქვენ. მე მთავარია ჩვენ გაიხარეთ. მსოფლიოში საუკეთესო პრეზიდენტი. ეს იქნება ჩვენი პირველი საშველი ჩვენთვის. მე ვკიდება და ღმერთი არის ჩვენთვის სააკაშვილი. ეს პატარა ყურადღება ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ისიც რომ მეც პატარა წვლილი შევიტანე გესის საფუძველის ჩაყრაში არის ჩემთვის დიდი ბედნიერება, იმიტომ რომ ეს ჩემი სოფლის მომავალია და ძალიან მიხარია. ამას მოყვება ეკონომიურად გაძლიერება მოსახლეობის და მიგრაცია შეჩერდება გასვლა აქედან და თუ დასაქმებული იქნება ხალხი ეკონომიურად არ უჭირს, მაშინ სვანეთზე უკეთესი ადგილი არსად არ არის. ადგილობრივებისათვის ეს ჰესის მშენებლობა იქნება უძვირფასესი სამუშაო ადგილი. ყველა ახალგაზრდა ბიჭი თუ ქალი დასაქმდება ამის მშენებლობაში. საწყის ეტაპზე სვანეთში ჰიდროელექტროსადგურის აშენებისთვის ინფრასტრუქტურა მომზადდება. პროექტის მეორე ეტაპი უშუალოდ სადგურის მშენებლობა იქნება. ნენსკრა ჰესი 210 მეგავატ სიმძლავრეს გამოიმუშავებს. ელექტროენერგია ზამთარში შიდა ბაზარს მოხმარდება, ზაფხულში კი ის ექსპორტზე გავა. ნენსკრა ჰესი არის 210 მეგავატიანი და საკმაოდ მნიშვნელოვანი ჰიდროელექტროსადგური არის საქართველოს ენერგეტიკისთვის, გამომდინარე იქიდან, რომ ზამთრის 3 თვის განმავლობაში თავის მაქსიმალურ გამომუშავებას გამოიმუშავებს და შესაბამისად შესაძლებელი არის ამ ჰესის გამომუშავებული ელექტროენერგიით ჩანაცვლდეს ერთი ბლოკი თბოელექტროსადგურის. პირველ ეტაპზე იგეგმება მისასვლელი გზების რეაბილიტაცია, ხოლო შემდგომში უკვე დაიწყება არსებითი სამუშაოები თვითონ კაშხლის მშენებლობაზე და ასევე გვირაბების მიმართულებით. Новый это проект. ჩვენი ახალი პროექტი ნენსკრას ჰესის მშენებლობაა, რომელზეც ქართულ მხარესთან ერთად ვმუშაობთ. ვიმედოვნებთ, რომ ეს ჰესი ორივე მხარისთვის მომგებიანი იქნება. ამ ყველაფრით ორ ქვეყანას შორის ურთიერთობები კიდევ უფრო გამტკიცდება. პირველ რიგში აქ გზის გაკეთებას ვაპირებთ, იმისათვის, რომ მძიმე ტექნიკა მიმოძრაოს. ახალი ელექტროსადგური ექსპლუატაციაში 2017 წელს უნდა შევიდეს. ნენსკრას შემდეგ ქვეყანაში წლის ბოლომდე კიდევ 10 ახალი ჰესის მშენებლობა დაიწყება, რადგან ყველაზე მასშტაბური ნამახვანი იქნება.